Trăsnobili gătărom gândele bise ministrii zbuzanebii gămuște bise eronul de centrul schemzonelii mai ami minușuli tânăm de obiden gătău spus. Oficialuri formulire bise cășu bise mizezi reforme bise gânghurtile bise procesi principiului şeu tău se bloba. Tumsa tău de centrul scopile schemzonelii gătăs cu telebas gushinde lacțiași şuilis monatile bas ucașirips. Să cutar politicuri acti obit xnis mai ami minușuli tânăm de obiden gătău spus mizezi zmat. Trăsnobili muzicosi jupșinis dăm puznebeli zazami minușuli. Principiul informației s-a cartolos mocala care visam să curidam politicul nișnii tătchon nișe să cepadres cu cel de boda. Tunza mai am imunosul și am trecut mai întâi gânsa cu trebuie ce izleba ce ai tăiat. Tundat misi tânăm de obiden gaum dinere. Sul oriodet slăstim prezident masă ca și mai imunosul și dam să cure ba cartoli eristinașe maștam pira ce cred răzășii a pasă. Pani șiulia barete, hotel. Ma să magistro program. Te rog, vei ce apără? Merga de la familie valori competenții, zvari analiticul țeraș să mulți parot. Da, bilete vei hoca unde ați găsit? Megi. Mergi să acutar șus rugul armiei, ești bilet. Este dat cum de humor obit. Nu uite la tragedia de a spus prosa și iubirea barebis. Magram, mi-am picul pe sale, ce n-am spus, nu am citat, magram, puși nu mă ucare toale, nu. Când mă și mă vercea, dar la țat cum unde, când scolazi țudii la mea, și ele vă lați mohtare, dar nu am avut via magram. Este nici nostru, ai vrut să mă rog, și când vor debis revoluția, ra, poliția, mardo, tu ești, pasa de bi, tu xebi, mi-e picul, hoi la zemeta, ce nu ești, socialul s-a martrenat, da s-a martrenat, s-a martrenat. Tu visi și ulița nu dai o raca și revița nu condes, ar putea să tu ședzlep, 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 tu ragați mizerii, că vei ședzlep, pe rămâne în ghișoris. Da, minte mai e ghitrat, martla, e ca cu un zepirat atât, albat, da, pe cu un alt stan adamianse, ca să scoie hana. Am istat la rața de cu un șega, că am camus să vestau din ceamul care le organize, ba, mere ministrii au uitat la rața perioadă, imau e sami însuși, da, brundi, tu pro, ședare, bit, formal, da, bal, tanan de obaz, da, arga, braz, de tamaz, rați, sa cartoș, o poi las, virez din toba unde, da, ministrul ăsta e cu adamian, da, mere virați ministrii scoși nici nu, este, da, amas, acțiunile tău de debut, mușaubas, am as gansa cu trebul patriotismului, da, gansa cu trebul patriotismului, martla. Da, mi-e mintea, trebuie să acorde în tanana, mă cum ocțe tam este smagna, da, este să-i zdroți dat greu. Nu că da, mă gândul, e ordinit. Metis gecutit, metis gecutit. Chiar se episod de vici trohar, metis gecutit, da, smagna. Mintea martla ghidhat, da, mi-e numat, imitoro, Martla, mă picrop tel masa cartul, dar i-am acost cu enit, cu enit anam șurule bis sacmian obit, dar im talian didi istorul sacmetru, mă sacmetru, mă sacmetru, Esul ori odată listi în ochta. Cartul listi în sa arce în o perioadă, stau se vorbe bze matrița și politologii Hatuna Lagazice. Sacum și dubi să hatună. Să nu am concretul lui Sacmis Canhilo Zegadaul, mine ger gușin de acția Zegit, tot gușin de campanie, da să scăzi ramdenet, și tam bici da, uite, da, mă ger rebeli, od cu entuis. Gușmen, dismi de batoi, nu dare, razet sau grobit. Aristoara, în principiul lui Ganshoeva, naționalul, muzrobă, stă coaliția, cartelul sunt bășori, aristoara ce-a făcut personalul doneze, adamiene bis doneze, ritorica și programa și tapire bepsi, rogor ce înseamnă, tot politologii stoarit. Mogă să Mogla ce am zis la Githrat Rom, ar să biti ganshoeba, da, veți să biti amova calibor, am de nime, zirit adem imartul, am ganshoeba. În primul rând, scolul este amin, da, zoga de ce va pasă gușin de litre, da, zoga de ce pasă basa tihneba, rom, gușin fac o brivă, tbilisma, arceneba, de otrituit adresa cu tare arcevani, da, pixira, da, dres geri regi. Când simt azul sucert, hazu, gușin s-a masiat, a sedat mie, mie, pocuce. Ara, ara. Samoz, me am șemtrova și mtulelebs ver chavejrebi, magram art 30000 rom ar qopila faktia. Daakhlobit albat saubari 100000 sparglebze, magram zogadad ag arsebiti gakhlavt erti zalien mishnolovani momenti. Is rom gushin am khalkhma daafiksira ara es am khalkhis mzaoba იყო იმის დას არა იმის დასტური რომ ისინი ბიზინა ივანიშვილის მხარდამჭერები არიან არამედ უპირველესო ყოვლისა იყო იმის დასტური რომ ამ ხალხმა დაიჯერა რომ მათ საკუთარი მომავლის შეცვლა შეუძლიათ რაც ყველაზე არსებითია იმიტომ რომ ბოლო წლების წნეხის ფონზე
ეს იყო პირველი რეალური რეალურად იმედიანი და რეალურ შედეგზე ორიენტირებული მანიფესტი. მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ასეთი მასშტაბის აქცია პირველი არ არის თბილისში, თუმცა გვახსოვს, რომ ის შედეგები, ის აქციები, ნუ უშედეგოდ დასრულდა, შეიძლება ესე ითქვას. Რა განსხვავება, რა თვისობრივი განსხვავება არ თქო გუშინდელსა და 3 წლის წინანდელს, 5 წლის წინანდელს, 7 წლის წინანდელს შორის. ჩვენ პირველად არ არის, რომ რუსთაველზე ბევრი ხალხი იკრიბება რაღაცა საპროტესტებს. მე არ ფიქრობდებოდი ესე. Კეთებ ძალიან საინტერესო კითხვაა და საკმაოდ რთული. მაგრამ არსებითი გახლავთ სწორედ ისე, ჩემი დაკვირვებით, რომ ხალხმა შეძლო და საკუთარ შის ძლია და როგორც მოგახსენეთ, ირწმუნა ის, იგივე 2008 წლისგან განსხვავებით, რაც პრინციპული სხვაობა, ირწმუნა ის, რომ მათ ხმას და მათ არჩევანს შედეგი ნამდვილად ექნება. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად იმ არსებით განსხვავებებს, რომელზეც თქვენ საუბრობდით. Მე მინდა ორი არსებითი განსხვავება გამოვყო ამ ეტაპზე. ერთი გახლავთ ის, რომ რაც რეალურად თითქოს საკურველი არც უნდა ყოფილიყო და ზოგადად პოლიტიკური სპექტრის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პოპულარული და აქტუალური თემატიკაა, ეს გახლავთ სოციალური თემატიკის წინაპლანზე წამოწევა, რაც ქართული ოცნების საფირმო ნიშნად იქცა, მიუხედავად იმისა, რომ აი დღესაც მოვისმინეთ, ჩვენ ისინი კონკრეტული ციფრების დასახელებას ჯერჯერობით თავს არიდებენ. Როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს პრინციპში, მამაწერ ჩაგიჭრებით, გასაგებია, რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე სოციალური ფონი. Თავისთავად ხატია. შესაბამისად, არ ამგონია, რომ გამოჩნდეს რომელიმე პარტია, რომელიც თქვა რაიმე სხვაზე აპელირებდეს. ხო, ჩვენ გვახსოვს ქრისტიან დემოკრატების წინასაარჩევნო სლოგანი, საერთოდ რაღაც ტარიფებს ეხებოდა, ტარიფების შემცირებას. ანუ წმინდა, მოდი ესე ვიტყვი, რბილად ვიტყვი, არ მინდა, რომ გამომივიდეს, ეს არის აღმოჩენილის მოსყიდვა, მაგრამ გარკვეულწილად ეს გავს, ეს დაპირებები აღმოჩენილის მოსყიდვას. და ყველა პარტია ამას მიმართავს პრაქტიკულად. გვაქვს თუ რა ჩვენ იდეოლოგიური ჭიდილი ქვეყანაში პოლიტიკურ პარტიებს შორის. თუ ხედავთ ამას, რომ ვიღაც არის, ეხლა მემარცხენე მემარჯვენე ყველაზე მარტივი დაყოფაა, ხო, მაგრამ იქ კიდე შიგნით ათასობით მიმართულება არის. ეს თუ გვაქვს ქვეყანაში, თუ ლაპარაკი მიდის იმაზე, ვინ მეც დაპირდება ადამიანს. არა, იცით რა, სწორედ ის იყო წინა წლების ქართული ოპოზიციის ყველაზე სუსტი წერტილი, რომ ისინი რატომღაც და რაც სრულიად ალოგიკური იყო, არიდებდნენ სოციალურ თემატიკას. აი თუ ქრისტიან დემოკრატებს არ ჩავთვლით, სოციალურ თემატიკას რატომღაც გაურბოდნენ. და ამით ისინი რეალურად საზოგადოების დაკვეთა სხვა თემაა, მაგრამ საზოგადოების რეალურ მოთხოვნილებებს იყვნენ ასდენილები, რაც მათ შედეგზეც აისახებოდა. დღეს ჩვენ მივიღეთ, აი ყველაზე საოცრება ის არის, რომ კონკრეტული ციფრების გარეშე საზოგადოებაში გაჩნდა მოლოდინი, რომ ივანიშვილი პირველ ყოვლისა სწორედ მათ სოციალურ პრობლემატიკაზე. ხო, უკავშირდება ეს ივანიშვილის ქონებას პირდაპირ. არა, აქ ივანიშვილის ქონება მე ყველაზე ნაკლებად მიმაჩნია, ასე ვთქვათ, ამის მიზეზად. მე უფრო ფიქრობ, რომ აი ბოლო პერიოდში ასეთი მოლოდინის გაჩენა განაპირობა იმ თელასისა და ყასტრანგაზის ძალიან კარგად ცნობილმა თემებმა და ასევე ძალიან კარგად და ასე ვთქვათ, დამაინტრიგებლად მიწოდებამ ამ თემებისა საზოგადოებისთვის. ანუ ეს თემები საზოგადოებას მიეწოდა იგივე ივანიშვილის მხრიდან, არა როგორც დასტური, არც დასტური და არც უარყოფა. ანუ მოლოდინი შეიქმნა რეალურად იმისა და არავინ არ იცის ივანიშვილი შეისყიდის ამას თუ არ შეისყიდის, მაგრამ რაც მთავარია, საზოგადოებაში გაჩნდა ძალიან რეალური მოლოდინი იმისა, რომ მათი ყველაზე მძიმე ტვირთი გადასახადების სახით ივანიშვილს ხელეწიფება, რომ აი ეს მძიმე ტვირთი მათ ჩამოხსნას. ეს უბრალოდ კარგად გათვლილი და შორის გამიზნული ნაბიჯი იყო. ჩვენი მოსახლეობა მაინც პრინციპში თქვენ გინდათ თქვათ, რომ ვერ ერკვევა იმ რაღაც პოლიტიკურ ნიუანსებში, მათთვის თავარია უბრალოდ ადამიანებივით იცხოვრონ. ეხლა ეს არის თავი. იცით რა, დღეს ჩვენ მდგევართ იმ რეალობის წინაშე, როდესაც ზედმეტია ყოველგვარ პოლიტიკურ ნიუანსებზე საუბარი. დღეს ზუსტად არის ის პერიოდი, როდესაც საქართველოს ძალიან ბევრ მოსახლეს უდგას გადარჩენის პრობლემა. აქედან გამომდინარე, თქვენ რომ გააჩეროთ ადამიანი, რომელსაც საარსებო მინიმუმიც კი არ აქვს და იმას დაუწყოთ იდეოლოგიურ განსხვავებებზე საუბარი, ეს უბრალოდ ყოველგვარ აზრს მოკლებული იქნება. დღეს რეალურად ნებისმიერი პოლიტიკური ძალის ამოცანაა ადამიანი მიიყვანოს იმ კონდიციამდე, მოდით ასე ვთქვათ, როდესაც ის უკვე დაინტერესდება ამა თუ იმ პოლიტიკური იდეოლოგიით და როდესაც მას საკუთარი უსაფრთხოები, სოციალური უსაფრთხოების, ეკონომიკური უსაფრთხოების, პოლიტიკური უსაფრთხოების, საზოგადოებრივი უსაფრთხოების დონეები ყველა ექნება დაკმაყოფილებული სათანადოდ. ჩვენ დღეს არ ვდგევართ სამწუხაროდ იმ ეტაპზე, როდესაც საზოგადოებამ, როგორც მოგახსენეთ, არჩევანი უნდა გააკეთოს ან ერთ ან მეორე იდეოლოგიას შორის. და მთავარი გამოწვევა ქართული საზოგადოების ერთის მხრივ და მეორის მხრივ პოლიტიკური სპექტრის გახლავთ სწორედ ის, რომ ქართული საზოგადოება მიიყვანოს, აიყვანოს ამ ეტაპამდე. მინდა კითხოთ ხელისუფლებაზე, მესმის რთულია მათ ნაცვლად პასუხისგაცემა, მაგრამ
Trebuie să cîțcolobdit cu comentarii, să gușim de lacție standard ca și revida. Talian arheinat pasuhoben cîțcoves. Realurat raspirogor picrop. Realurat gușim igzunut o arheli supleba. Israz igzunit cu atât cu modis realuri zal. Tu se influiai rău, nu trebuie. Cu atât gîve, tău îți bahrezi gând să debai coro. Am din ida amaze metis, da amaze naclebis, beurgir gîne xos rustavat. Să halchite merera. Nu, agar personalul vii măzăru, oți da, oți da, tia ta si adamiani, o, este ce pasă, basa, că te vinda, este ara pe sarcului. Tunda, s-a muzdat, tia ta si opili, o, ați hade bine, s-a muzdat, tia ta si cum opili, reforme, vii, o, tu si kneva, da, și să vă mise, ce-i nemhalze, verga, da, veți copi. Nu, ca, hei, ce-i nemhalze, verga, da, veți copi, ar să arăpe, ar peri, ar mumhtara, ușim, ce-i nemhalze, Dintre acele sopele bizganțco, băsăcutorii am urcat eu listul și albat store de trei masete unde aici. O să-mi dăm rom. Săcăm are acele sopele băsșeit cos. Pirveli nișanii miserumis ședrica. Da, am proces martla uca vevara perișia cerb. Sucu săcutorii acele sopele bizșignit mîm din aer cu acest proces. Am mitom. Cum tu ești adamian urad da. Sutucat profesiul adat truliat gasa gebiarom acele sopele ba. Bolum de gaz, bolum de ibriduiz de, dar știu că mi-i psihologii uri. Ihtibar zari texte. Ihtibar zari texte, tu ești de gavă marte, eu tam temas. Da, ești zali narsebiti, ide ganshoa, barazet sa ubrubde, tak ideologii ushoa, baze sa ubarea, ar esma gram zogada, de radzi tatacenili politicul spectri, scan gamu, ar ce os bidine ionișul schelț, ar zga, hlau tisrom, izari zileva, și usurile bel da pire, beps. Da, es misi rogorți. Așa că business-ul din politica și gândul de a ne lida alianța care tu își bea, își alianța trăiește, dar pe rețea bisericile bisericile, tu cartul politicosebș, raime îmi crebodat, dar raime s-a prătche eludati, o zilit a dist ore desrom, am politicosebș, dar ușuți give, tăuți troze gămsa curdia, și am dek șevardnătis, și am dek săracașul este mimerti, o zâlien magali moldini scharis, că s-a zugat doi băși. Își ne îndelau din Italian pe urda pire, băbș, dar să cumari și eu, ertan urda pire băsucve, miznăm de vermi echtia, mat mi marți așa gădoi bises moludini, egreve, Italian da bal nișnulze ce am udiu da. Ai amis gătuali cine bitor gurt chans bizine ionișuli da maximal urat tausari de simte bis da pire băbș mitcemas, da gaur bis populism sromelit, mas chel suple băși mosuli chem trebași pirvel savet tuiepși. Și dat goiv zemind de kithot. Be mai speakrob dot, cu analitico se vii speakrob, nu au ucile beli. Mosanam, heli suplebaris, monolituri, mi se da mărțeva, ih neva zahartul. Ramdena trialuri, arom, da, isko și dar goiv da, ramdena ducau și dot, cu atigui mai am iminoșul is istorias, azi dres mohta, ai. Ramdena dar isesc au șirși. Te zogă dat, zec o lebi zec minne kithot, ez zec o lebi, sa bolo ujam și arsebov, zogur chans, ca mai am iminoșul isem tu, zahartul. Ca să cobi am fost să zic, informația am misi da șașkin șori s-ar să vădă pe spirit, bazele am de nimic, tuia gamul de iuda. Tumsa, mai am imi nușul șuma, mi-i romul nați loba acție și mi smat zmam, rogur, tavi sui agiare, fi tușel vei să-i scos. Taure ca mai e pangic, ize sa zolgari, tari zbat, mi za rogur sunt bilie, da, gamut cu survili, da, streba, da, ozdoș, ucili gamut cu anul verde, e streba, asta mi-a vorbit, smo, oa mai am imi nușul și gata, vi supleba. Hoar niște, se sum, cu atât gibe, hei, supleba și Taițco, tu cad matuiz arasa surueli pirebis, carcoeuli motivații de gata uisprim. Tu cad igi veșeaș kino și elba adula da sa butu se ha prezidenta, la tom gaușo mai e mi minușul. Aris și dar gveveze sau barișe gulia, atunci am pact izgan huli. Tu ești hodon hod er teologa nișim tu. Intră ce am tu zgațile, bet simptomaturi, o ara indened mai e mi minușul izgan ta uisupleba, ara ma disolidaroba romelic, mi smat anam șomleba mai e mi minușul izmi mărtam uicinez, e sucat tendenții snișanie. Imitom rom, ძალიან ძნელია თუ ადამიანი სოციალურად დაუცველად გრძნობ თავს და პირდაპირ თქვა ქუჩაში მიდიხარ, ამის გაკეთება ძალიან ძნელი იყო. Სწორედ ეს არის განსხვავება, როცა თქვენ მკითხეთ, რა განსხვავებს ამ მანიფესტაციას გუშინდელს წინამდებარე წინააღმდეგობის მანიფესტაციებისგან. Ეს არის რწმენა გამარჯვებადობისა, რომელიც როგორც ჩანს თბილისის მოსახლეობაში უკვე მაღალ რეგისტრში ავიდა. Და სწორედ მოტივაციაზე, როცა ვსაუბრობთ მაიამი მინოშვილის თანამშრომლების, მე რა თქმა უნდა პატივისცემ მათ ძალიან მაღალ მორალურ და ზნეობრივ მოტივაციას, რის გამოც მათ ეს ნაბიჯი გადადგეს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ჩემი პროფესიიდან გამომდინარე თავისუფლებას მივცემ და გავაკეთებ შეფასებას. Მათ ეს გაბედეს, იმიტომ რომ უკეთესი მომავლის იმედი აქვთ. Წინააღმდეგ შემთხვევაში ბევრი მათგანი კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ მათ მიმართ გულწრფელ პატივისცემას, მაგრამ ბევრი მათგანი ალბათ ამას ვერ გაბედავდა. ისინი რომ აი დავუშვათ ოქტომბერში რაღაცა რეალური ცვლილებების მოლოდინში არიყვნენ. Და ამეთანხმებით ასეთი ნაბიჯები ჩვენ წინა წლებში არ გვიხილავს. ამიტომ თქვენი კითხვის პათოსიც მესმის და მე მგონი ჩემი პასუხითაც გარკვეულწილად ამ. Შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი პირველი
Gunda, romelmat zvavi gamoiçqios. Tumtsa itsit ra akhla mtavari saprtkhe radze gushindelma dghem gaachine gakhlavt is rom zedmeta tavdajerebuli ar gaxtes ertis mkhrib kartuli utsneba da meores mkhrib sazogadoeba rats chven khshirad gvinakhavs. Ano zalyan ar daimedden da am daimedebam ar miiqonos es khalkhi ikamde rom ubralod archevnebze bodis vit pekhpekhze gadaindo da sakhlebshi ar dachne. Ეს რაც შეეხება საზოგადოებას და რაც შეეხება უშუალოდ ქართულ ოცნებას, მე მინდა ხაზი გავუსვა კიდევ ერთხელ, რომ ნაციონალური მოძრაობა მიდის, აი როგორ ატყობთ პროცესს, ქართული ოცნება ბევრი შეფასება ზოგი ამბობს, რომ ისინი ძალიან, ესე ვთქვათ, მოშვებულები არიან, რაღაცა პროცესი არ მიდის. ზოგი პირიქით ამბობს, რომ ჩანს, რომ ბიძინა ივანიშვილს და მის თანაგუნდელებს აქვს ძალიან კონკრეტულად გაწერილი გეგმა, რომლითაც მოქმედებენ. Ну, თქვათ, ეს გეგმა მოიცავს ზუსტად იმას, რომ ისინი მშვიდად არიან და მშვიდად ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცას ანგრევენ, ну, ანგრევენ მოწინააღმდეგე ძალზე. Ну, გეგმას არ ვიცნობ, ამიტომ მე მასე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ გარედან როგორ ჩანს ეს თქვენი თვალი? გარედან გუშინდელმა დღემ, გუშინდელი დღე ამისი საკმაოდ სოლიდური შეფასება იყო. Თუმცა მე მინდა ისევ იმ თემას მეუბრუნდე. მთავარი საფრთხე რაში დევს, რომ ნაციონალური მოძრაობა დღემდე რჩება და დარჩება ალბათ არჩევნების ბოლო დღემდე ძალიან სერიოზულ მოწინააღმდეგედ, უსერიოზულეს მოწინააღმდეგედ და იმ ძალად, რომელიც ალბათ შეეცდება საკუთარ თავში კიდევ იპოვოს რესურსები იმისა, რომ არჩევნების ბედი თავის სასარგებლოდ შეცვალოს. მათ ისინი ალბათ დათმობენ თბილისს და ეს არჩევნების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ანაბანაა, რომ ხშირ შემთხვევაში ცდილობენ საკუთარ რესურსები არ ჩადონ უკვე წაგებულ თამაში და ძირითადი აქცენტი გადაიტანონ დაუშვოთ იგივე რეგიონებზე. Და შეიძლება მათ დაუშვოთ, მე უბრალოდ ხშირ შემთხვევაში დამისვამს ბოლო პერიოდში საკუთარი თავისთვის კითხვა, ისმის ეს ინფორმაცია, ხო? აი წარმოვიდგინეთ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი სიის პირველ ნომრად წამოაყენა ვანო მერაბიშვილი. Când წარმოგიდგენიათ, რამხელა რესურსის მობილიზება მოხდება უეცრად ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ. Აქ აღარ არის საუბარი მატერიალურ, ინტელექტუალურ, ადმინისტრაციულ ძალისმიერ რესურსებზე. Იგივე ადამიანური რესურსის მობილიზება, საკმაოდ სერიოზული რესურსის მობილიზება მოხდება. Ამიტომ მე ფიქრობ, რომ ალბათ ქართულ ოცნებაში ითვლიან სხვადასხვა ვარიანტებს, იმიტომ რომ აი ეს მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა გარკვეულ საპასუხო რეაქციების გარეშე არც ერთ ნაბიჯს არ ტოვებს ქართული ოცნებისა, მე ვფიქრობ, რომ მთავარი კოზირები მათ მაინც ხელში უჭირავთ. მთავარი ბრძოლა ჩვენ მაინც წინგველოდება. რაც შეეხება ისევ ქართულ ოცნებას, ჩვენ თბილისზე უკვე ვილაპარაკეთ და ჯერი რეგიონებზეა მეთქი, მე ვთქვი. Თუმცა არის რაღაც აქტიურობა რეგიონებშიც, თქვათ, იგივე გეგმა, რომ წინა საარჩევნო პროგრამის, თქვათ, ელემენტები, თუ შეიძლება ესე ითქვას, სხვადასხვა რეგიონში იქნას გამოქვეყნებული, ანუ ერთიანი გეგმა კი არ გამოქვეყნდა, თქვათ, ახლა 7 ივნის უკვე ქუთაისში იქნება, შემდეგ ალბათ სხვადასხვა. Ეს ქუთაისი იქნება სიმპტომატური, იმიტომ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ნაციონალები ქუთაის თავის ქალაქად განიხილავენ დღემდე ამ მომრჩევლის მხარდაჭერის თვალსაზრისით და მე მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი, რომ დღემდე საქართველო იყოფა ორ სხვადასხვა საინფორმაციო ველად. ერთია თბილისი, სადაც მოსახლეობას მიეწოდება ალტერნატიული ინფორმაცია ხელისუფლებისგან განსხვავებული. Ანუ ბოდიშს ქეთეთ. Არა უშვს. Და მეორეა რეგიონები, სადაც ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა გაცილებით დაბალია, ალბათ ეს ალტერნატიული ინფორმაცია რეგიონების 20-30%-ს თუ მიეწოდება. Და ქართული ოცნებისთვის გარდამტეხი იქნება სწორედ ამ ალტერნატიული ინფორმაციის მიტანა მოსახლეობამდე, რაც ფაქტობრივად პირდაპირ პროპორციულია იმ მოსახლეობაში გამარჯვებადობის რწმენის ჩანერგვისა და დაუშვათ იმ ტიპის მობილიზაციისა, რაც მან თბილისში მოახერხა. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა დავილოთ მოვლენების განვითარებას, ცხელი ზაფხული გველის ნამდვილად და იმედი მაქვს კიდე გიხილავთ ჩვენთან სტუდიაში და განაგრძობთ საუბარს და შემდგომაზე შევამოწმოთ ჩვენი მოსაზრებების სიმართლეს და ჭეშმარიტებას.